ყაველაშვილის პრეზიდენტობაზე რა სპექტაკლი? ხო, ანუ ეხლა იმდენი თქვა რომ რეალურად რაღაცა არ მინდა ეხლა ეპითეტებით შევამკო ეს ადამიანი ცოტა არ იყოს რაღაცა ემპათიაც გამაჩნია ისეთ მდგომარეობაში ჩაიგდო თავი რეალურად ხო ანუ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის აღქმაში უბრალოდ სასაცილო ისტორიაა ეს ეხლა დღეს მაგალითად თვითონ არჩევნების პროცესს რო უყურეთ ეს იყო უბრალოდ სასაცილო საწოდავი სანახაობა CSKOM და მისმა ხელმძღვანელმა და იმ საბრალო ადამიანებმა ვინც ამის მენეჯმენტს აკეთებდნენ უბრალოდ ეს იყო მართლა სასაცილო სანახაობა რას აკეთებდნენ უბრალოდ და მართავში რეალურად კაცის ვიდეო გამწოდა ვინც ითვლიდა ხო რომ ბურდღუნებს თავში რატყვილად მართლევიდებენ და თან რაღაც ხარ ხო ანუ მართლაც ეხა იქ მე კითხვები გასცა მეც დავპოსტე ეს და კითხვები გასცა რომ ანუ ელექტრონულად ჩაეტარებინათ ბოლოს და ბოლოს ხო ანუ შეიძლება ელექტრონულად მიიღეს მაგრამ ანუ ეს ინსცენირება მოახდინეს თითქოს რომ 224 ჯერ დაითვალა ამ ადამიანმა და 224 ჯერ ახსენა ამ კაცის სახელი და გვარი და ანუ ამას რაღაცა უნდა აქედან რომ შეექმნათ მე იქ ქალბატონი ასტეპლერებდა და აქეთ მეორე ჟურნალში წერდა და რაღაცა შექმნეს რაღაცა კარიკატურული რაღაცა პროცესი რომელიც უბრალოდ არ შეურაცხყოფელი არის რეალურად ხო ეს ქართული საზოგადოებისთვის ანუ ჩვენ განვითარების რაღაც ახალ ეტაპზე უნდა გადავიყვანოთ ამ ძალას და რეალურად გადაგვიყვანა რაღაც სასაცილო აბსოლუტურად კარიკატურულ მდგომარეობაში კარიკატურულ სახელმწიფოდ გვაქცია საბჭოთა კავშირშიც კი არ ტარდებოდა ეს კარიკატურული არჩევნები წარმოიდგინე იქაც ერთპარტიული იყო მაგრამ ეს კარიკატურული ფორმა არასდროს არ მიუღია ხო აი ნამდვილად მე ეს მილოცვები და ეს ხელოვნური რაღაცა ეს რეამული და ანუ ეს სასაცილოდ არ ყოფნის ეს ყველას ჩვენ რა ანუ არც ბავშვებს არც დასრულებს არც მოხუცებულებს სასაცილოდ არ ყოფნის მიტინგზე რო ვიყავით ეხლა ხო ანუ იქ ყველა თაობა იყო უცებ მოიკრიბა ეს ხალხი ხა დილასაც ვიყავით მაგრამ ანუ საღამოს მოიკრიბა ეს ხალხი და სხვათა შორის მიდიოდა როგორი სულისკვეთება იყო რომ პროვოკაციას არ ავყვეთ მეგობრებო დადიოდნენ მეგაფონები და ლაპარაკ პროვოკაციას არ ავყვეთ ხო იქ ვიღაცამ რაღაცა იქ რომ შემოვიდეს იყო რაღაც ელემენტები გამოჩნდნენ მაგრამ საზოგადოება ამას ძალიან კარგად უღებს ახავს ეხლა რეალურად იქ რომ ამე აგრესიის თემა ყოფილიყო ამ ნაძვის ხეს მართლაც რეალურად შეეგდებოდნენ იმ პარლამენტის შენობაში და ვერანაირი პოლიცია ამას ვერ უშველიდა გამოიყვანეს ზღვა პოლიცია რეალურად ანუ არაადეკვატურად ბევრი პოლიციელი იდგა იქით ანუ გვერდითა მხრიდან პარლამენტის ორივე მხრიდან და არადა ეს საზოგადოებას ეხლა ფეირვერკებიც აღარ არის საერთოდ ხო იყო უბრალოდ ანუ სასპენებით ვართ მისული ეხლა რეალურად რა და ანუ ესეც კი სასაცილოდ სასპენებსაც აკრძალავენ ალბათ ხო სასტონებსაც აკრძალავენ ცხელი ყავას არიგებენ არაჩვეულებრივად ეს ადამიანები ჩვენი საზოგადოება არაჩვეულებრივად იზრდება ამ ამბავში და ყაველაშვილი არის რეალურად ძალიან სასოწაო მდგომარეობაში ხომ მას პრეზიდენტს ნამდვილად ვერ უწოდებ ანუ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტიც ახლა ცოტა ის არის რა მეხამუშება რეალურად იმიტომ რომ რაღაცა ანუ პრეზიდენტი ყავს ეს ქალბატონის ამერე მოვიდა ქალბატონის სალომე რაც იყო ძალიან ბევრი ადამიანი მიესალმა მას ანუ აი პრეზიდენტი მაგას ქვია როდესაც აი ეს ლეგიტიმაცია ხალხისგან აი გაგაჩია ხო სამართლებრივ ასპექტებზე რო აღარ გავმეორდე ბატონმა მენაბდე მარაჩვეულებრივად ისაუბრა და გიგა პაატა ზაქარიაშვილს ხო ანუ ეს არის ახლა ეს კარიკატურული მოცემულობა არის და რეალურად ახლა ანუ საბოლოო ჯამში ამას ქართული ხალხი მოინერებს გადახარშავს გაიცინებს და საბოლოო ჯამში მივიდივართ იქეთკენ რომ ეს მივიდივართ იქეთკენ რომ ორი პრეზიდენტობი ორი პრეზიდენტობა yani იქნება როგორც ორი ხელისუფლებიანობა ხო არის იქნება ორი პრეზიდენტობიანობა ანუ საბოლოო ჯამში სამზროვიშვილი ამბობს რომ შეიძლება არ გამოვიდეს საერთოდ სასახლიდან მე რა ხდება ხო რა ვიცი შეიძლება არ გამოვიდეს თუ ან გამოვა საბოლოო ჯამში ხა მართლა სალომე ზურაბიშვილი დარწმუნებული ხა რაღაც ცირკს იქ არ მოაწყობინებს ამათ რა მატარებელი დაუდგეს და რაღაცები ხო ანუ ამას არ მოაწყობ მაგ ადამიანს აქვს სოლიდურობის განცდა ნამდვილად საქართველოს საზოგადოება პატივს ცემს იქ იყო არაერთი შეძახილები როდესაც გამოჩნდა აქციაზე და ანუ ეს ადამიანი ხა რაღაც სასაცილო მდგომარეობაში არ ჩაიგდებს თავსავ ჩვენ ყველანი რა თქმა უნდა მას მხარს უჭერთ მორალურად ფიზიკურადაც დავიცავთ და ასე შემდეგ მაგრამ რეალურად ეხლა ეგ არ არის პრინციპული ხო შეიძლება აბსოლუტურად ფიზიკურ ლოკაცია საიდან იქნება სალომე პრეზიდენტი სულ არ აქვს მაგას მნიშვნელობა შეიძლება TikTok ვიდეოები გაავრცელოს და ესე იყოს ჩვენი პრეზიდენტი ხო ანუ ტექნოლოგიურ ერაში ვცხოვრობთ ანუ ადამიანს საზოგადოებას და საკომუნიკაციო სულ არ არის საჭირო რომ იჯდეს რაღაცა კონკრეტულ ლოკაციაზე ხო ანუ ეს ამბავი მე ვერ წარმომიდგენი ანუ ოცნების ასე ვთქვათ აზროვნებაში ანუ როგორ ლაგდება ეს ამბავი ან საით მიისწრაფიან რა შედეგი უნდათ მიიღონ ჩემთვის არის გაურკვეველი და მათთვისაც გაურკვეველია ჩემი აზრით აი რაღაცა თითქოს რაღაცა ყოველ 15 წუთში ახალ რაღაცა ნაბიჯებზე ფიქრობენ და რაღაცა ქაოსში იმყოფებიან და არ იცი რა იმიტომ რომ არსენალი აი ინსტრუმენტალია რაღაცაც იყენებენ ანუ ეს ნელ-ნელა ილევა ეს ყველაფერი აღარ აქვს იმხელა ეფექტი ხო აი ეს აშკარად თვალსაჩინოა ჩემთვის
კი ბატონო, ანუ რეალურად ნუ პოლიტიკური პროცესი პოლიტიკურმა პარტიებმა ვერ შექმნეს, თავი ვერც წინასაარჩევნო და ვერც პოსტ აი ამ გაყალბებული არჩევნების ფონზე. ისინი აშკარად საზოგადოებამ დაინახა, რომ ისინი რაღაცა კონკრეტულად აი თუნდაც აი ამ საპროტესტო თემასთან მიმართებაში ერთიან ცენტრირებას ვერ ახდენენ და რაღაცა ნუ ეხა ბოლოს იყო რაღაც ნაბიჯები საერთო საინფორმაციო რაღაცა ცენტრის გაკეთებას და ეს ცდილობებში, მაგრამ საზოგადოებისთვის ეს არ არის საინტერესო, იმიტომ რომ კაფიო პოზიციონირება ვერ ხდება და ანუ იმ დონეზე ერთობაც ვერ დააფიქსირეს, რომელზეც საზოგადოება რაღაც აი ზოგად ცენტრირებას გააკეთებდა თუნდაც აი იმ ასპექტებთან მიმართებაში, რასაც გიორგი საუბრობდა, ხო, რა გავაკეთოთ რეალურად, რა ვუყოთ ამ ყველაფერს რა. ამიტომ საზოგადოებამ ეს მიიღო როგორც მოცემულობა და საზოგადოებაში ნელ-ნელა დაიწყო აი პოლიტიკური თვითონ საზოგადოებაში დაიწყო პოლიტიკური პროცესის ფორმირება რაღაცნაირად და შესაბამისად ამას თავისი ტემპი აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ეს პოლიტიკურ გავლენას ნელ-ნელა იძენს, ხო? წინა შეხვედრებზე, წინა სტუმრობისას რომ საუბრობთ, რომ აი საზოგადოებრივი ჯგუფები ნელ-ნელა გამოვლენ, ეხლა უკვე ხედავთ, რომ ეს ჯგუფები გამოვიდნენ. ანუ ინტერესთა ჯგუფები კაფიოთ არის გამოკვეთილი, ეს ჯგუფები უკვე გამოვიდნენ, ჩვენ ვნახეთ, არაერთი ყველა სფერო ფაქტიურად გამოდის, ზოგი სფერო უკვე მეორდება. ისე გამოდის, ანუ რეალურად რაღაცა რუტინაში შევიდა ეს ყველაფერი. ისეთი სფეროები გამოვიდა, რა ვიცი, HR-ები გამოვიდნენ, IT სფერო გამოვიდა, ანუ საერთოდ არ მოველოდა, რომ ეს ადამიანები ქუჩაში გამოვიდოდნენ. ანუ ეს უკვე პოლიტიკური პროცესი მიმდინარეობს, ხო? ეხლა პარტიებს უწევთ ამაზე პირიქით აქეთ, ფეხის აბმა და ჩემი აზრით ეს არის ძალიან ჯანსაღი პროცესი და შესაბამისად, ანუ აი ეს პროცესი თავისი გრავიტაციით გარკვეულ ლეგიტიმაციასაც ატარებს და რაღაცა მომენტში ეს საკმაოდ სერიოზულ ცენტრად ჩამოყალიბდება. და ეს ცენტრი იქნება ისეთი მოცემულობა, რომელიც რეალურად აი პოლიციელებზე რომ საუბრობ და სამხედროებზე რომ საუბრობ, მე ხშირად მივდივარ ხოლმე მიტინგებზე და პოლიციელებს ვისაუბრებ და დღეს ვისაუბრებოდი მაგალითად, რომ თქვენ არ გაგაჩნიათ კარიერა, ხო? ანუ თქვენი ბედი არის ჰაერში გამოკიდული. ეხლა აგერ გომელაურმა მიიღო ცდილობს მიიღოს კანონი თუ მიიღო უკვე არ ვიცი, ხო? ანუ უბრალოდ აბსოლუტურად ყველანაირი საკვალიფიკაციო მოთხოვნებისა და შესაბამისობის გარეშე შეუძლია ვიღაცა უბრალოდ საიდანაც აიყოლოს და ძალიან პარადოქსია, აი მაგალითად სოციალურ ქსელში არის ჯგუფი ანტიმაიდანი. რეალურად ეს ადამიანები, ვინც ჯერ ერთ იქოტროლებით არის გამოტენილი ეს ყველა, მაგრამ ის ადამიანები, ვინც გულწრფელად არიან და რომლებიც ასე ვთქვათ, უფრთხიან მაიდანის სცენარის განმეორებას, რეალურად ეს საფრთხე მომდინარეობს ქართული ოცნებიდან და აი ამ არალეგიტიმური ხელისუფლებიდან რეალურად ესენი ყველაფერს აკეთებენ, როგორ მე რომ მაიდანის სცენარი გამოვიდეს და საზოგადოება არ ყოფილა. ანუ მაიდანის სისხლიანი ნაწილი უნდათ. ხო, და არ გამოსდით არანაირად. ხო. ანუ ყველანაირად ცდილობენ, ხო, ანუ დღევანდელი საღამოს და მანამდე ეს ტიპუშკების სირბილი და ეს ყველაფერი და მე შედარებები აი ამ ნაძვისხეს ვეძახი რეალურად, ანუ აი შედარება მაიდანის რაღაცა ნაძვისხესთან და აბსოლუტურად სხვა ამბავში არის ჩვენი საზოგადოება. სულ სხვა დინამიკა მიმდინარეობს აქ. არანაირად ქართულ საზოგადოებას არ უნდა არანაირი მაიდანი. და პირიქით ყველაფერს აკეთებს, რომ ეგრე არ მოხდეს. მაგრამ ამავე დროს ეს საზოგადოება არავლენს სისუსტეს, ნელ-ნელა მიმდინარეობს ეს კონსოლიდაციის პროცესი, რომელიც რეალურად ამათ სისტემას მთლიანად ძირს უთხრის რა. ხო? მაგალითად ეხლა პოლიციელებზე ვსაუბრობდი, ანუ პოლიციელებმა ძალიან კარგად იციან, რომ შინაგანი ლეგიტიმაცია მათში არ არსებობს. ისინი კანონგარეშე არიან. პოლიციის სისტემა მუშაობს შემდეგნაირად. ამ ადამიანებისთვის კანონის დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. კანონს იცი უბრალოდ მათ აკლიათ რაღაცა ეჯუება რა. აი, ნახეთ როგორია მათთვის კანონის დაცვა. ნახეთ სისტემა როგორია. საქართველოში როგორ პოლიციელთვის არის არის ყოველი მნიშვნელოვანი. კი, მაგრამ თავი მახსოვს ყოველთვის. ხო, აი, ნახეთ როგორი რაღაცა, ანუ იქ მართლობითი სისტემა პოლიციაში შიგნით როგორ არის. კანონი უნდა დავიცვათ. ანუ კანონები ისე არ, მაგრამ კანონს აქვს თავის დიაპაზონი, ხო? ანუ მე კანონს რო უყურებ, მარტო რა წერი ამას არ უყურებ, სამართლიანობაში უნდა დავინახო ის, ანუ ის სამართლიანობის დიაპაზონის მაქსიმუმი უნდა დავიჭირო. მე უნდა ინტერპრეტაცია მოვახდინო. ანუ რეალურად იურიდიული აზროვნება მჭირდება, კანონშემოქმედებითი აზროვნება მჭირდება. ამიტომ არ შეიძლება უბრალოდ ყველანაირი საკვალიფიკაციო მოთხოვნის გარეშე ქუჩიდან ვიღაცა მივიყვანო და პოლიციელს და ვაქციო და გამომძიებლა და ვაქციო. ის კანონს დაინახავს ძალიან ხისტად. ხო? და ძალიან ვიწრო გაგებით აღიქოვს კანონს. ამიტომ აი ეს პოსტსაბჭოთა სისტემა, რომელიც არც სააკაშვილის რეჟიმის დროს, არც ამ რეჟიმის დროს არ შეიცვალა, აი ეს ამბავი, მაგრამ ესეც კი მორღვეული აქვს ეხლა. და პოლიციამ შესაძლოა ელაპარაკება აი შინაგანი ეთყობათ, უბრალოდ იგრძნობა რა, რომ შინაგანი ლეგიტიმაცია მათ მორღვეული აქვს, როდესაც ზონები შენ ეხლა კანონ გარეშე ხარ და თან ნახე, არჩენი კარიერა, არც დაწინაურება, არაფერი არ არსებობს. ხო, ეხლა მოგიყვანენ ვიღაცებს დაგისვამენ თავზე, არაერთი ტაქსისტი შემხედრია, რომელიც იყო გამომძიებელი, რომელიც გამოიძიებდა საქმეს, დაიჭერდა კრიმინალს. ხო? და მე ამ კრიმინალს ვიღაცები პატრონაჟის გამო ქუჩაში უშვებდნენ და ამათ მე ყრიდნენ სისტემიდან. ხო? აი არაერთია ეგეთ. ამიტომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იციან და ანუ ეს უკმაყოფილება აი ამ სისტემაში სამხედრო იქნება ეს თუ პოლიცია იქნება თუ აი სამხედრო სისტემაში უფრო ჯერა უკმაყოფილების და აი პოლიციის არ ვიცი. არა ძალიან დიდი წნეხები არის დედალში. ეს უყურებ ეს ხალხი ფაქტობრივად სიამოვნებით ცემდა ამ ხალხს. თან აგინებდა, რაღაც პოლიტიკური ლოზუნგებით დასდევდა
რომ თქვენ ასეთებო, თქვენ ისეთებო. ეს ის ვიწრო დაჯგუფებები, რომელთაც ამას კორპორაციებია პოლიციაში კი, რომელსაც ძალიან დიდ თანხებს უხდიან, რა ვიცი, რამდენიმე 1000 უხდიან ღამეში და ასე შემდეგ. ეს კიდე ის თალკე რაღაცა კაფი არის, ასე ვთქვათ, რომელზეც ესენი დგანან რეალურად. დანარჩენი, ანუ პოლიციის სამართალდამცავების, ანუ ძირითადი შემადგენლობა ისევე როგორც სუში. ხო? სუშიც არის, ანუ ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზული შემადგენლობა, რომლებიც არიან პროფესიონალი უსაფრთხოების სპეციალისტები, კონდაზვერის, დაზვერის სპეციალისტები და პროფესიონალები, ისინი პატრიოტი ადამიანები არიან. მათ ძალიან კარგად იციან, რომ ეხლა რეალურად სუში იმართება რუსეთის მიერ, ხო? და საშინელ შინაგან კონფლიქტში არიან, ფსიქოლოგიურ საშინელ წნეხში არიან. ეს ყველაფერი მე სახში მიყვებათ, ოჯახებში მიყვებათ, ხო? ანუ ეს ხელში ამოსდით და თან ეხლა რა ხდება? კანონ გარეშე არიან თავიდან ბოლომდე. ანუ აქ ესენი არ უყურებენ ეხლა რაღაცა უბრალოდ პოლიტიკური პროცესი არ მიმდინარეობს. ეგზისტენციური ამბავია. ამ ადამიანებს ცხოვრება გადადეს ამ კარიერისთვის, ხო, ცხოვრება ძალიან დიდ ცხოველზე არიან წასული რეალურად, პირადი ცხოვრების ყველა თვალსაზრისით. ეს ძალიან სერიოზულად გროვდება. ამიტომ და ოცნება მე ძალიან კარგად იცის, იმიტომაც შემოიღეს ეს კანონი, ეხლა რომ ანუ მე თქვენ წახვალთ, ჩვენ ნებისმიერ შემოვიყვან, რავი, ვისაც ვინც რომ კრიმინალებს შემოვიყვან. ანუ საკვალიფიკაციო მოთხოვნების ზღვარი ირღვევა მთლიანად, შეუძლია ელემენტარულად ციხიდან გამოიყვანოს და პოლიციელად მიიყვანოს ვიღაცა. პუჩის ბიჭი, ეგრეთ წოდებული რა, ახლა. კი, ეგ უკვე ღვევის ძალიან სერიოზული ინდიკატორებია. ნომინაცია